დღეს პრეზიდენტმა ბათუმში ახალი დელფინარიუმი გახსნა. 20 წლის შემდეგ ბათუმის დელფინარიუმმა პირველი დამთვალიერებელი მიიღო. დელფინების შოუ წარმოდგენას ბათუმში მიხეილ სააკაშვილი ოჯახთან ერთად დაესწრო. მსგავსი წარმოდგენების ნახვა ტურისტებს 1 ივნისიდან შეეძლებათ. თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად აგებულ დელფინარიუმში 15 დელფინი და 4 ზღვის ლომია. არის ერთი საკარანტინო და ერთი საჩვენებელი აუზი. აკვარიუმი 170 კვადრატულ კუბურ მეტრის წყალს იტევს. დელფინარიუმში 704 მაყურებლის ადგილია. დელფინარიუმი აერთიანებს უახლესი აპარატურით აღჭურვილ კვლევით ცენტრს და ლაბორატორიებს, სადაც სპეციალისტები ზღვის ბინადრებისთვის საჭირო გარემოს შექმნაზე იზრუნებენ და დაავადების შემთხვევაში მათ გამოჯამრთელებაზეც იზრუნებენ. მოვედი მოესწრო ვიცინი აღარფინებები. ნახარ გვეკეს ამ დელფინერებს ხელახა გასწრო. რა დამაგარი ისაა. 20 წელი. ეს ნახე მაგეთი 30. ეს ასლა მაგაჭი. ასლა მაგაჭი და შენ რა მოგვიდურებ რა. ძალიან კარგი იყო.